საფეხბურთო კლუბ ტორპედოს მთავარი მწვრთნელობა უკრაინელმა ალექსანდრე შტელინმა პირველად 2002 წლის ზაფხულში ჩაიბარა. უეფა-ს ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის 4 მატჩი, მე-14 ეროვნული ჩემპიონატის 22 ტური და 6 გუნდა საჩემპიონო პლეი-ოფის 7 ტური ხუთათორების გუნდმა უკრაინელ მთავარ მწვრთნელთან ერთად გაიარა. გუნდის ფინანსური პრობლემების გამო 2003 წელს უკრაინაში გადაბარგებული ალექსანდრე შტელინი ამჯერზე უკან გუნდის სავალალო მდგომარეობის გამოსასწორებლად დააბრუნეს. ევროპაში საკმაოდ კარგად ცნობილი მწვრთნელი ქუთაისელების გუნდს არსებული კონტრაქტის მიხედვით 2016 წლის ბოლომდე უხელმძღვანელებს. Რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს კლუბის ფილოსოფია, ჩემს პირად შეხედულებებს ემთხვევა კლუბის განვითარების საქმეში. რა მაქვს მხედველობაში, ქუთაისური ფეხბურთის აღზრდილები ყოველთვის გამოირჩეოდნენ ქართულ და არამარტო ქართულ ფეხბურთში. რაც შეეხება სუფთა სპორტულ სტრატეგიას, კლუბ ტორპედოს არ შეუძლია პრეტენზია ქონდეს მეათე ადგილზე. ეს არის ქვეყნის მეორე კლუბი შესაბამისი ინფრასტრუქტურით. ქართული დერბის უფრო ზუსტად კი ქვეყნის ორი ცნობილი საფეხბურთო გუნდის დინამოსა და ტორპედოს შეხვედრამდე ერთი დღით ადრე ქუთაისის რამაშენგელიას სახელობის სტადიონზე ალექსანდრე შტელინმა პრესკონფერენცია გამართა. პრესკონფერენციას ქალაქის მერი შოთა მურღულია ესწრებოდა. რადგან ამ ეტაპზე საფეხბურთო კლუბ ტორპედოს მხოლოდ ქალაქის მერია აფინანსებს, შესაბამისად კლუბსაც და მერიასაც პრობლემებიცა და წარმატებებიც თანაზიარი აქვთ. ბოლო პერიოდში ტორპედოს შედეგებმა აჩვენა, რომ ცვლილებები საჭირო იყო. მათ შორის ერთ-ერთი ბოლოს წინა თამაშზე ჩვენ შევთანხმდით, გავიარეთ, ვითხოვეთ რა თქმა უნდა ცვლილებები, თუმცა სამწუხაროდ ბევრი ცვლილება ვერ გახორციელდა და ყოველ შემთხვევაში შედეგში ჩვენ აქ არ გვაქვს საუბარი მხოლოდ მოგებაზე და წაგებაზე, შეიძლება გირსეული წაგებაც არაფერი არ არის ამაში და ყოველთვის ერთ-ერთი გუნდი ვერ იგებს, ან დიდ გუნდებსაც აქვთ რაღაც ჩავარდის პერიოდი, თუმცა დავინახეთ, რომ ცვლილებები საჭირო იყო, მე მგონი ეს გულშემატკივრის მოთხოვნაც იყო, ბევრი ადამიანის მოთხოვნა იყო. ჩვენ ქალაქი ვართ, იცით, მფლობელი ამ გუნდის. მთელი ქალაქი ამ გუნდის მფლობელი. თითოეული ბალეში კი არის და ყველა ადამიანი, ან ეს არ არის, რომ ეხა საკუთრება ვინმე, ან მერიის, ან საკრებულოს ნაშრომი. მთელი ქალაქი ამის მესაკუთრე, უბრალოდ დამფინანსებელი ამ ეტაპზე არის ქალაქის ბიუჯეტი. ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი პასუხისგებლობა გვაკისრიათ. ქუთაისის ტორპედოსა და თბილისის დინამოს ყველა შეხვედრა, რომ განსაკუთრებულ ემოციებსა და ვნებათაღელვას იწვევს, ეს უკვე ტრადიციაა. ამიტომ ფეხბურთელები ხვალინდელი მატჩის წინ ერთნაირად ღელავენ და ემზადებიან. მე ახალი მთავარი მწვრთნელი ყავს, უკრაინელი, ადრე ნამუშევარია ჩვენთან. ორი დღე არა ჩვენთან ერთად არის და ემზადებით რა. მთელი გუნდი მოსაგებად, რა თქმა უნდა. ელ კლასიკოს არის მიჩნეული ეს თამაში და ჩვენც ვეცდებით, რომ ქუთაისელ გულშემატკივარ გავახართ და მოვიქვით. განწყობა საბრძოლო ემზადებით ხვალინდელი თამაშისთვის. სერიოზულად, მაქსიმალურად და რა ვიცი, ხოლმე გამოჩნდება ყველაფერი როგორი იქნება. რაც შეიძლება მაქსიმალურად ემზადებით. ბიჭების განწყობა საბრძოლო არის. რა ვიცი, ყველა არც ერთი შენიშვნა არ ქონია, რაც მე ვიყავი, სადამ ჩაბოვიდო და მთავარი მწვრთნელი. Ну, вот гулята, мендобоდენ და მეცვენდობოდი და კარგად ჩაიარა და ცნალის მაყოფილი დარჩა, რომ ჩამოვიდა, რომ კარგად იყვნენ. მოტივირებული, რაც შეგვეძლო ამ 10 დღეში მოამზადეთ. ალექსანდრე შტელინი გუნდს მხოლოდ 3 დღე არ ათავკაცობს. მისი ძალისხმევა ხვალინდელ თამაშზე ალბათ ნაკლებად სამომავლოდ კი აუცილებლად შესამჩნევი იქნება. ტორპედოს მთავარი მწვრთნელი ცვლილებებს გუნდის მდგომარეობისა და ფეხბურთელების გაცნობის მიხედვით გეგმავს. არ გამორიცხავს, რომ ძირეულსაც. მხოლოდ ორი სამუშაო დღე და ორი ვარჯიში მქონდა გუნდთან ერთად. ეს დრო საკმარისი არაა შეფასებების გასაკეთებლად. უნდა შევისწავლო შემადგენლობა, სიტუაცია და რა თქმა უნდა პოტენციური კანდიდატებიც. ხვალ დინამო ტორპედოს თამაშია, განწყობა ოპტიმისტურია. ტორპედოს თამაშის სტილი იგივეა გუნდი ბევრი პარამეტრით, კარგადაა მომზადებული. შეკითხვა ეროვნული ჩემპიონატის სამეულში შევალთ თუ არა, ეს იგივეა 18 წლის გოგონას კითხო, რომელას საკში გათხოვდება. Воспитанников. როგორ განვითარდება კლუბის ცხოვრება მომავალში, ამას დრო გვიჩვენებს. მანამდე კი მატჩიდან მატჩამდე ფეხბურთელები მწვრთნელთან ერთად ეროვნული ჩემპიონატის სამეულში მოსახვედრად იბრძოლებენ. ფეხბურთელების მორალურ და ფინანსურ დახმარებას კი კლავას ქუთაისის ბიუჯეტი გააგრძელებს და როგორც ირკვევა, შესაძლოა გაზრდილი პარამეტრებითაც.